თითქოს სათანადო შეფასება სინამდვილეში რას ნიშნავს, როცა 22 წლის ახალგაზრდა მამაკაცი თავს იკლავს და წერილს ტოვებს, სადაც იგი პოლიციის მხრიდან ზეწოლაზე საუბრობს. მე მინდა თამარ კორძაიასთან პირველის შეკითხვა დავსვა და შემდეგ თითოეულ თქვენგანთან დიდი მადლობა თამარ, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ვინ არის პასუხისმგებელი ამ მომხდარში? დამეთანხმებით თუ არა, რომ ეს არ არის უბრალოდ ერთი რიგითი ამბავი, თუნდაც ერთი პოლიციელის პასუხისმგებლობით, რომელიც შეიძლება დასრულდეს. ეხლა ჩვენ უკვე ყველანი ჩავფიქრდით ალბათ იმაზე, რომ შეიძლება თბილისშიც და თბილის გარეთაც ასეთი ბევრი დემონსტრუები იყვნენ, ვიზეც ზეწოლა ხორციელდება. მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გამოვხატო ჩემი მწუხარება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. და რასაც ახლა უსმენდი და რაც ხდება ეს დღეები, ეს არ ვიცი ყოველგვარ გონივრულ ზღვარს ცდება. იმიტომ რომ რა თქმა უნდა შეკითხვა ჟღერდა ასე, ვინ არის, რა თქმა უნდა ხელისუფლება პასუხისგებელი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს არ დავინახოთ, არ ვიგრძნოთ, არ გავიაზროთ, იმიტომ რომ მეც დედა ვარ, თქვენც დედა ხართ და ჩემი შვილი არის დემურსტურუას ტოლი და ყოველ დილით როდესაც სახლიდან გადის მე უკვე მეშინია, ყოველთვის გეშინია დედას, მაგრამ როდესაც დემონსტრუა გაჩვენებს რა ქვეყანაში ვცხოვრობთ, საკუთარი სიცოცხლის ფასად, იმისათვის მოიკლა თავი, რომ ვერ დაინახა დაცვა, იმისათვის დატოვა წერილი, რომ მოეწვდინა ჩვენთვის ხმა, და ამ ფონზე ის გულგრილი დამოკიდებულება ხელისუფლების და აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან განსაკუთრებით დანაშაულზე არის კიდე უფრო მეტი, უფრო კიდე გაზრდა ამ ხარისხის დანაშაულის ჩადენის, იმიტომ რომ დემონსტრუას წერილის გარდა მისმა მეგობარმა მისცა ჩვენება, რომელიც მე წავიკითხე და ის სისტემურად სამტრედიის პოლიციაში არსებულ სისტემურ პრობლემებზე ლაპარაკობს. მე არ ვიცი ვინ არის სამტრედიის პოლიციის უფროსი, მაგრამ მას არ ყავს შვილი, არ ყავს დიშვილი, არ ყავს ძმისშვილი, შვილიშვილი, არ ვიცი. არაწუხებს ეს ამბავი, რომ თვითონ აიღო საკუთარ თავზე და თქვას, რომ ვიჩერებ უფლებამოსილებას, სანამ არ რა ქვია, გაირკვევა ეს საკითხი. ან შინაგან საქმეთა მინისტრს როგორ ძინავს ღამე, როდესაც ამ ფაქტებს უყურებს? ყველას ხო გყავს ეს შვილები? ყველა ხო ამ ქვეყანაში ცხოვრობთ ბოლოს და ბოლოს? შინაგან საქმეთა მინისტრს ერთი განცხადება მაინც რით ვერ გავიგეთ, რომ სამტრედიაში ვიღაცა სხვას ნიშნავს მოვალეობის შემსრულებლად პოლიციის განყოფილებაში? იმიტომ რომ აი იცით, სრულ აბსურდში ვტრიალებთ, იმიტომ რომ ადამიანები გუშინ სამტრედიაში აპროტესტებდნენ პოლიციელების უკანონო ქმედებას და ახალგაზრდას იჭერენ პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის ისა შეუსრულებლობისათვის. აი როდემდე უნდა გაგრძელდეს? მე მესმის, რომ ცუდი აგრესია, მე მესმის, რომ პოლიციის ქონება ახალგაზრდებმა უნდა გააფუჭონ, მაგრამ როდესაც ხედავენ, რომ პოლიციელის ძალადობის გამო თავმოკლული ადამიანის ოჯახი ვერ პოულობს სამართალს, მაშინ როგორ მოიქცნენ? მაშინ რა გააკეთონ? მე მოუწოდებ მაინც ყველას, რომ მსგავსი რამ არ გააკეთონ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი როგორ უნდა დაინახონ მან, რომ მათ ის, რომ ხვალ მათ მეგობარს, მეზობელს იგივე არ დაემართება ამ ქვეყანაში? ამიტომაც ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისგებლობაც უნდა დადგეს პოლიტიკური. მართალია პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ პირად კონტროლზე აქვს ეს საკითხი აყვანილი, მაგრამ რა გახდა ამდენი ხანი ის, რომ ერთი განცხადება გააკეთებინათ, ერთი ინფორმაცია მიეწოდებინათ ამ ადამიანებისათვის? ეს ძალიან მძიმე ფაქტია და მე მინდა შეუერთდე იმ ადამიანებს, რომლებიც აპროტესტებდნენ, მათ შორის თქვენც იყავით თამარ აქციაზე, საპროტესტო აქციაზე, და მე მინდა რომ შეუერთდე ყველა იმ ადამიანს, რომელიც პროტესტებს ამას, ასეთი რამ არ უნდა ხდებოდეს ქვეყანაში. ახალგაზრდა ბიჭი თავს იკლავს, იმიტომ რომ მასზე ახორციელებენ ზეწოლას და აიძულებენ, რომ მან დაასახელოს კიდევ სხვები. ერთი კითხვა თუ შეიძლება, შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით სხვა სტუმრების პასუხის მოსმენის შემდეგ. თქვენ ძანეთ, რომ უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობაც კი უნდა დადგესო. ანუ ხელისუფლება არაადეკვატური აღმოჩნდა ამ მომხდარ ტრაგედიასთან, თუ ხელისუფლებას აწყობს განსაკუთრებით ეხლა, როდესაც წინ არჩევნები გვაქვს, რომ ასეთი ტიპის ზეწოლები იყოს რეგიონებში ახალგაზრდებზე? და სიტყვით. იცით რა, მე არ ვიცი რა აწყობს ხელისუფლებას და ვის რა აწყობს. დანაშაულია გულგრილობა. და დღეს ხელისუფლების მხრიდან ამ საქმის მიმართ არის გულგრილი დამოკიდებულება. ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ ისინი წუხან ამ საკითხზე. ჩვენ არც ერთი მათი გადაწყვეტილებით არ დაგვიდასტურდა ის, რომ ისინი ცდილობენ, რომ რაღაცნაირად ანუგეშონ სტურუას ოჯახი. ცდილობენ ის, რომ აჩვენონ საზოგადოებას. ჩვენ დედებს გვაჩვენონ, რომ ადამიანები ასეთი საქციელის გამო დაიჯებიან, იმიტომ რომ
არ მინდა წარმოვიდგინო არც ერთი დედა ისეთ უსასო მდგომარეობაში, როგორც დღეს ტურუას დედა არის. და ამიტომაც რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს და ეს ძალიან სერიოზული არის პირველ რიგში მინისტრის პასუხისგებლობის საკითხი და ამავდროულად სამტრედიის პოლიციის მიმართ გარკვეული ღონისძიებების განხორციელება. მე არ ვლაპარაკობ აქ იმას, რომ ყველა დამნაშავეა, ყველა ასე იქცეოდა, მაგრამ როდესაც ბრალდება არის ასეთ სისტემურ დანაშაულთან დაკავშირებით და ხელისუფლებას აქვს პასუხისგებლობა, რომ ბოლოს და ბოლოს პოლიციის რეპუტაცია შეინარჩუნოს, რაზეც დგას პრინციპში სახელმწიფოში წესრიგი, ეს პირდაპირი პასუხისგებლობა. უნდა გაიხედონ შორს მაგალითად აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა და დაინახონ რა პერსპექტივაში ამან რა შეიძლება მოიტანოს, როდესაც ყველა ახალგაზრდა, ყველა მოქალაქე ნდობას დაკარგავს პოლიციელის მიმართ და მათ ან ნდობის შენარჩუნებაზე უნდა იზრუნონ. უნდა იზრუნონ, რომ პოლიციელი აღიქმებოდეს ჩემს დამცველად, შენს დამცველად, ვინც მისმენ ახლა რა. და არა იმად, რომ ხვალ შეიძლება ჩვენ შეგვეშინდეს, იმიტომ რომ პოლიციელი გააჩერებს და ჩვენ შულს დააშანტაჟებს. და აქ მინდა კიდე ამ შანტაჟის თემას შევეხო. დიახ. მართალია, ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია, დეკრიმინალიზაცია, შეგვიძლია ამაზე ბევრი ვიმსჯელოთ და უნდა მოხდეს. არსებული ნარკოპოლიტიკა ცალსახად უნდა შეიცვალოს. მაგრამ მთავარი ის არის, რომ ხელისუფლების მხრიდან შანტაჟის ლეგიტიმაცია უნდა დასრულდეს. იმიტომ რომ დამნიშნელობა აქვს, ნარკოტიკული დანაშაული იქნება, ნარკოტიკების მოხმარება იქნება თუ არა დანაშაული. დანაშაული მაინც გვაქვს ჩვენ კანონმდებლობაში და რამნიშვნელობა აქვს, რაზე თანამშრომლობისთვის დააშანტაჟებს პოლიცია ადამიანს. ანუ გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან. დიახ, რესპუბლიკური პარტია მომხრეა ნარკოპოლიტიკის გადახედვის, მსუბუქი ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციის, მაგრამ ეს ამ საკითხთან და ასე ვთქვათ, მწვანე შუქანთებულ შანტაჟთან ბრძოლისთვის საკმარისი არ არის. იმიტომ რომ პოლიციას ასევე შეუძლია ქურდობის საკითხებთან დაკავშირებით აიყვანოს ესეთი ახალგაზრდები და უთხრას, რომ დააშინოს და დააშანტაჟოს და უთხრას, რომ ხვალ და ზე შენც იგივეს მოგივა, რაც პირობითად სტურუას მოუვიდა ამ შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ უფრო ხმამაღლა უნდა ვილაპარაკოთ სწორედ სახელმწიფოსგან, ხელისუფლებისგან მომავალ შანტაჟის აღმოფხვრაზე და ამის წინააღმდეგ რაღაცები უნდა დავგეგმოთ და განვახორცოთ. ჩვენ უკვე მეორედ ვაკეთებთ ამ თემაზე გადაცემას, როდესაც დემონსტრუამ თვითმკვლელობი დაასრულა სიცოცხლე, პირველივე დღეებში გავაკეთეთ, გავაკეთეთ ეხლაც და გავაკეთებთ კიდევ მომავალში, იმიტომ რომ მე გეთანხმებით, რაც შეიძლება მეტი უნდა ვისაუბრო და უფრო სერიოზულად უნდა შეფასდეს ეს მომხდარი. მოდით მე სტუდიაში გადმოვალ, ცოტა ხანში დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვსაუბრობთ 22 წლის დემურ სტურუას თვითმკვლელობაზე. თამარ კორძაიასთან მინდა გადავიდე, შეკითხვა უკვე დავსვი თამარ რეკლამამდე. ანუ რა გამოდის, 4 წლის წინ სისტემა, რომელსაც უპირისპირდებოდით, 4 წლის შემდეგ ისევ მუშაობს? პირველ ისე მინდა დავბრუნდე ერთ საკითხს, გალბატონო ინგა, რომ მინდა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რომ გულგრილობა დანაშაულია. ჩვენს რეალობაში გულგრილობა არის დანაშაული. და ვკითხოთ ახლა დემურსტურუას დედას, მას პოლიციელი მიჯრით სროლით მოუკლავდა შვილს, თუ თავს თვითმკვლელობამდე მიიყვანა, მისთვის არის თუ არა ამაში რაიმე განსხვავება? ახ და ახლა ლოგიკურად გადავდივარ თქვენს შეკითხვაზე. ანუ პარლამენტში მე შემიძლია ამოვიღო ყველა ჩემი გამოსვლა, რომელიც სისტემურ რეფორმას ეხებოდა და ყველა გამოსვლაში ვამბობდით, რომ საკანონმდებლო ცვლილებები, რომლითაც უსაფრთხოების სამსახური გამოიყო პოლიციისგან, რაც პარლამენტში შეუძლია, იძლევა იმის საშუალებას ნების არსებობის შემთხვევაში, რომ სისტემა შეიცვალოს. მაგრამ სამწუხაროდ აღმოუჩნდით რეალობაში, როდესაც სისტემა არ შეცვლილა და იგივე ღირებულებებზე დგას, იგივე სტანდარტებზე დგას. ამიტომაც დღეს მივესალმები ყველა ადამიანის გამოსვლას, რომელიც ამას აპროტესტებს და მე მინდა წარმატება უსრულო ყველა გულანთებულ ადამიანს, რომელიც თვლის, რომ ეს მისი პრობლემაა. იმიტომ რომ ეს, დიახ, ჩვენი ინდივიდუალური პრობლემაა რა, რაც მოხდა. და დიახ, ქიმერიძე, რა მნიშვნელობა აქვს, რომელი ხელისუფლების პირობებში კვდება პოლიციის შენობაში ადამიანი და რატომ გჭირდება ყოველდღე ამის შეხსენება? იმიტომ რომ გულგრილები ვართ. იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ეს ადღას გარეთ ხდება, ეს შორს ხდება და ვერასდროს ვერ წარმოგვიდგენია, რომ შეიძლება მეც დამემართოს ხვალის ყველაფერი. და აი ეს პროცესი, სადაც ჩვენ უნდა შევახსენოთ ყველას, ეს არის სამწუხარო, იმიტომ რომ აი თქვენ გააკეთეთ შედარება, რომ ვაკეში რომ მომხდარი ყო ამბავი. მე გეტყვით მაგალითს, რომ შეიძლება ოდნავი სხვაობა არის თბილისში მომხდარ მოვლენასა და რაიონში, მაგრამ შეგახსენებთ ქალთა მკვლელობებთან დაკავშირებით. ქალთა მკვლელობა მომხდა ვაკეშიც, მომხდა ყველა რაიონში, მაგრამ ეს გრძნობელობა ჩვენ პარლამენტში ვერ გავხსენით. აი თბილისში, დიახ, ქუთაისში, ჩვენ ვერ გავაგებინეთ ადამიანებს. საზოგადოების პრობლემების ადმინისტრაციის
ადამი ადეკვატური? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვართ პრობლემების იდენტიფიცირების ეტაპზე. ჩვენ დღეს იმასაც ვერ ვახდენთ, რა პრობლემა, რა მოვლენაა თავისთავად ის, რომ ქალებს ასეკლავენ, ცემენ, ურტყამენ, ვერ გავაგებინეთ პარლამენტში მაგალითად ჩვენს კოლეგებს, რომ ეს არის უთანასწორობით გამოწეული დანაშაული. ჩვენ დღეს ვშელობთ იმაზე, რომ რა არის ის, რაც მოხდა ამ შემთხვევაში, სტურუას შემთხვევაში, წინა შემთხვევაში, ქიმერძის შემთხვევაში. ეს არის შანტაჟი, უბრალოდ სისტემა, რომელიც შანტაჟზე დგას. ამისგან უნდა დავიცვათ თავი. ნარკოპოლიტიკა ისევ ამბობ, ერთი ნაწილია ამისი. ეს კიდე სხვა თემაა სამართლის და სამართლის ფილოსოფიის, მაგრამ ეს არის შანტაჟზე აგებული სისტემა და ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეს შანტაჟზე აგებული სისტემა თვითოეული ჩვენგანის ოჯახში შემოვა ხვალ და მარტო რომ დავხვდებით, მაშინ ვიგრძნობთ, რას განიცდის დღეს სტურუას ოჯახი. და მე ხა გამახსენდა სულ ცოტა ხნის წინ შარდმდენი დაალევინეს ადამიანს, რომელიც გარდაიცვალა და ეს ხდება ჩვენს თვალწინ, ეს ხდება ჩვენს გარშემო და მე გეთანხმები თამარ იმაში, რომ ყველამ უნდა დავიჯეროთ, რომ ეს პრობლემა შეიძლება ჩვენ ოჯახებში შემოვიდეს, თუ ერთად არ გააპროტესტებენ. 22 წლის ბიჭი, მე რატო ვთქვი ხა ცოტა მაშინ ხაზს გავუსვამ, არ გამომივიდეს ერთგვარად უხერხულად ეს, რომ მომხდარიყო თქო თბილისში, ვაკეში. იცით რა არის? ეს კიდევ უფრო დუღილი აქვს, უფრო თამამია შეიძლება ის თაობა, რომელზე ჩვენ ეხლა ვლაპარაკობთ, რომ შანტაჟის ქვეშ ხავ შეიძლება პოლიციას. რეგიონებში ძალიან რთულია, ჩვენ ხوار ვიცით კიდევ რა ტიპის ზეწოლები იყო და რა ტიპის მუქარები იყო. რაში ხედავთ თქვენ ამ ყველაფრის მიღმა პარლამენტის როლს და დაგემშვიდობები თამარ გადავალ გიორგისთან და შემდეგ უკვე სტუდიაში მალხაზი და ტორესამოსი დაასრულებენ. პირველ რიგში ჩვენ აუცილებლად უნდა გავზარდოთ საპარლამენტო კონტროლის, ასე ვთქვათ, ფარგლები. მე არ ვიცი ვინმე ახსოვს თუ არა, მაგრამ როდესაც პროკურატურის შესახებ კანონს ვცვლიდით, ყველაზე სერიოზულად რა საკითხსაც ვაყენებდით, ეს იყო პროკურატურის ანგარიშვალდებულების გაზრდა პარლამენტის წინაშე. როდესაც ვამტკიცებდით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროს, მაშინ ხდებოდა ცალსახად ხაზგასმა, რომ მისი ანგარიშვალდებულება უნდა იყოს მაღალ დონეზე საქართველოს პარლამენტის წინაშე. პარლამენტის მაკონტროლებლის ფუნქცია უნდა გაიზარდოს. ეს ერთ-ერთი ნაწილია მხოლოდ ამ საკითხების და ჩვენ რა დავინახეთ, პარლამენტი ორჯერ ვერ შეიკრიბა უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ანგარიში, რომ მოესმინა. ამიტომ როგორც პარლამენტი, როგორც მაკონტროლებელი, ბევრად ძლიერი და ეფექტიანი უნდა იყოს და გარდა ამისა, არც ერთ უმრავლესობას არ უსურვებ იმას, რომ დაემონოს აღმასრულებელ ხელისუფლებას როგორც ერთიანი გუნდის მონაწილე. იმიტომ უნდა გვახსოვდეს, რომ სახელმწიფო თუ გვაქვს პარლამენტი, როგორც უმაღლესი მაკონტროლებელი ორგანო აღმასრულებელი ხელისუფლების და საკუთარი ვალდებულება არც ერთ პარლამენტის წევრს არც ერთი მოწვევისას რომ არ დაავიწყდეს. მადლობა. წარმატება მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად.